გესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ქართველიშვილი, ძალიან დიდი სიურპრიზით დაგიბრუნდი დღეს. დღეს მოვედი გამას ღია სპარინგებზე. და ვნახოთ რა და როგორ იქნება, წინასწარ მოვლენებს არ გავასწრებთ. წამოდით და გვიგულ შემატკივრეთ. ამავდროულად ჩემთან ერთად გამოდის ჩემი მწვრთნელი გოჩა ჯანელიძეც. Да, ძალიან საინტერესო ბრძოლებს შემოგთავაზებთ და კიდევ მეტი და მეტი იქნება გამოგვიყვით. წავედით. გოჩა, როგორ ხოძე ხარ, გოჩა? აი, ძალიან მაგარი ხარ. მოვედი, აბა, შენსი ერთად იჩუბებ. დავანგრიოთ ყველაფერი, რაც კი არსებობს. მეც მინდა რომ ყველა სტიმული მივცე ჩემი ასაკის ხალხს, რომ შესაძლებელია ყოველთვის ვარჯიშით მიაღწიო ყველაფერს. რა თქმა უნდა, უფრო. ესეც ერთგვარი ჩელენჯი იქნება ჩვენი, მეგობრებო და ამავე გაიზიარეთ ჩვენი ემოციები. წავედით. მერვე, დომელიშვილი ნუგზარი, გიორგი ქართველიშვილი. და ბოლოს გოჩა ჯანელიძე, თორნიკე სქიალაძე. ჩიალაძე? აჰა. ფაგათ ხოლმე. მოემზადეთ და დავისმოთ ხოლმე. პირად და ისეც ახლოს მოვიდეთ ლინკთან. გიორგი ზარხა. ბატონო, ხო? ძალიან უიხარჯი ძმა. მომეც დაელო, გოჩა. არგი და მაგარი. იმუშავე. ნელა იმუშავე. ორივე ხელი იმუშავე. კარგი ხარ გოჩი. აი თავი, თავი არ. დავა გოჩა, გოჩა, დავა. ბატონო, მე და წდი. დავა. დავა. ორივე იცე. არ მუშაობ. ახლა ვარ იცუში. გოქს. დავა. ნუ, დავა. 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 ორი, ექვს, ნო.
შენია სულ მიდი. ემუშავე. ემუშავე, არ გამოიყვანო გუთხი. არ გამოიყვანო ეს. მიდი, 10 წამი. 5. 5 წამი იმუშავე. 2. ფოტოში 1. კარგი ხარ. კარგი ხარ. აი. ზუსტად არ მიჩხუბია 2015 წლის შემდეგ რა. ბოლოს მე დაციკლოპა რაღაცასაც მაიმუნობდით. ბოლოს რაღაცასაც მაიმუნობდით და აროში кай ხარ არ მიჩხუბია ძმა ბოლო არა ბოლოს ვიღაცები ვცემე გარეთ ძმა. გარეთ ვცემე ეგ არ ითლება. ეგ არ ითლება ძმა. გარეთ არ ითლება ხო ეგ. ძი არ ამბიდან ხარ. საუკუნე არ უნდა გარვან, მაგრამ მე დიმაქვს რომ ძალიან არ გაუბრაძდები. ხელები ბიჭო ხელები. აი
აი აგიო. კარგია, გიო. კარგი ხარ. ელა. სამი რაუნდი. სამი რაუნდი. ბიჭო დაწალე. ოჰო! გრიგორიო, დასრულდა ჩვენი ღია სპარინგები. კომენტარებში დაწერეთ თუ მოგეწონებათ ჩემი გამასრიმზე გამოჩენა, ასე რომ ვთქვათ. ასე თუ ისე წარმატებით ვიბრძოლეთ, კარგი მოწინააღმდეგეები შეგვხვდნენ, კაი მებრძოლები, კაი მეგობრული სპარინგები გქონდა. ჩემს მოწინააღმდეგესთან დიდი მადლობა ძმაო გენაცვალე, კარგი სპორტსმენი არის, წარმატებებს უსურვებ ყველას. ჩვენი არხი გამოიწერეთ და ვიდეოს დალაიქებთ არ დაგაწერთ. აი ჩვენ ის მომიდა კიდე მიმენი შემოვიდეს. აი ეს კაცი არის ვარჯიშა. მე დამაწყებინა ფაქტობრივად ჩვენ მაგაცი არის საერთოდ. ცოტა ხმამა გაქვს მიკროფონი თავზე. ეს გადამდგმელი არის ირაკ ბულუგაშვილი, ვინც ერთნოთ. მალე გაიგო. მაიხლა რომ დამეწყებინა საუბარი გამაში. შემდეგ უკვე გიო და მე უკვე მეამდეხე ისე ესე. ხელი ხელს ვასო, დიდი გამოდის ესეც. მოგა ჩვენი არ გამოიწერეთ და ვიდეოს დალაიქება არ დაგავაცხდით.